აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფი დღეს განათლების მინისტრს შეხვდა შუა დღისას სამინისტროში მისულ გიორგი მარგველაშვილს სტუდენტები ხმაურით დახვდნენ, თუმცა შემდეგ მინისტრის ინიციატივით შეხვედრა კაბინეტში გაგრძელდა. გიორგი მარგველაშვილმა შესთავაზა ახალგაზრდებს რამდენიმე ექსპერტთან ერთად შეიმუშაონ უნივერსიტეტში აღმოჩენილი ხარვეზების გამოსწორების გზები, რის შემდეგაც მინისტრის განცხადებით უნივერსიტეტს ავტორიზაცია აღუდგება. ჩვენ გადავდივართ კონკრეტულ მუშაობაზე, სტუდენტები ექსპერტებთან ერთად შეცვლიან უზუსტობებს კანონმდებლო იმაში აქვს შიდა განაცხადში და ბუნებრივია უსწრაფესად გამომდინარე სტუდენტების პოლიტიკური აქტივობიდან ჩვენ მათ დავეხმარებათ იმაში რომ ავტორიზაცია იქნას. იქიდან გამომდინარე რომ სტუდენტები ასე აქტიურები არიან პოლიტიკურად მაქსიმალურად სწრაფად როგორც კი აი ეს რამდენიმე პუნქტი იქნება ჩასწორებული. მან აგვითქვა დახმარება და როგორც მან დღეს ილაპარაკა, ესე თუ მოხდება, ძალიან კარგი იქნება. ჩვენ ვაპროტესტებდით აქ კომისიის გადაწყვეტილებას და იქამდე გაგრძელდება ეს პროტესტი, სანამ არ დაგვიბრუნებენ უკანონოდ ჩამორთმეულ ავტორიზაციას. ჩვენ მივიღეთ დაპირებები და ამ დაპირებებზე, რა ვფიქრობთ, რომ ეს დაპირებები ამ დაპირებების შესრულებისას ჩვენ მივიღებთ ავტორიზაციას, მაგრამ ეს ყველაფერი არის რა ინფორმაციის გამოვიტანე მე, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა შეჯერდეს უკვე ადმინისტრაციასთან და თვითონ სტუდენტებთან.